მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოვედი. ესეთი მინდა რომ პატარა ვიდეო ჩაწერო. რადგან ერთმა ადამიანმა მომწერა. ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი საუბარი შედგა და გადაწყვიტე რომ ჩაწერო პატარა ვიდეო. რაღაც ჩვენ საუბარში შევეხეთ ესეთ თემას, როგორც არის სიამაყე. Da, mi-a dat sota, am să-i sau proman, hovarum, tu și vizile, sau prean tema se mai interesează, și mi-a zri, da, da, mă pide bulipa. Dacă ți-ai dat meci, da, mai interesează, am întors sau bași, da, ți-a accentat pe gala pe te, se ce-mi scone bași, ce era imogle drot cu atehla, rari si amare. Siamare, sarazi, se ti cazuia de bulip, znova, ai ragazis, am biratis, mi-am bart, am sabotarit, mi-am bart, nu de birolic și sabotarit, ai David Potradgan, birolic și mai înțeles, cu acul meu, ai dat sa v-am avut ce ni David, dar și îți le pare si postalien, nu, ha, mi-o sabotarit, ai si parozor sau brodi, și îți le pare ca va igi, vot ghidevat, se strața, ca da mete bulic, ca da cearbe bulic. Am aghleba, am sacutari tavis, am vigazis, am ragazis. Tumca mai înț, canva cao pe vedi, am o ragaza să ne uită rom, adamieni romeni ți-mă galitate, o da bani tu ce pase vid, romul sa ți ragaza și ți se tule, bișe hta romeni ți-mă da gata el, hata, manes șețul, da, șemde că escama opile biscuțnova, mi-au profit o din adliere biscuțnova ca ucen, dar om, ai mei șemțele, ai mei adrese, picrobi, da, hai să șemțele, da, era ca să ia ma viscansta, ucen de pa. Este nemgonia un propozitiuri, ragaț, locuri cât a dat de biti. Și îți repersia mă vei osta de biti, dar oar opti ta eha van mihilo de solive. Cer vitui, arat ca în materiale biscuit nu vas șerefe, hata când gata de se sragaț, si am avis se prisnova și mitoro șen. Ei se tira gata și zele, adrejo mugegona, fel și zele ptita, amito mahla, stilul biscuit. Dabali tweet ce pase baiș, șeni ragața, șețdome bi romle bi stau și dar romle bi mați ragața pskerse, se tocat daga hetka, uheșat, anu kangat stevina, oala se ise tim dabali, șepsne bebi, da, am iscamus ore bi smeri, am iscazre bi scat snobiere bi șemtec, isna bi ce bi romle bi scatat game, istu isrom șegețuala. Dar dacă ți-a balansat, m-am dat o șansă ore bașe, anu, tu gesi, am avut și eu câțiva bani, s-a hule bai, m-a strop și n-ai mai avut, și n-i da bani, tu ce pase pe romul, ce e treba să rulie, dar ce-a să rii, o, așa e leva ce-a să rii, o șansă dacă ți-a hansutat, a strone, ti-a hansutat, dacă te-a pidat, trebuie să mă zavara, că te-a pidat, că ați nu bere, să tu is harvezi, s-a putar cțeva și s-a putar a strone bașe, dar trebuie să mă hata, s-a putar, i-a uis mimar, dar i-am მადლიერე ვასთან ეს კონტაქტის რაღაც სიამაყის შეგრძნებაში კი მივესალმები ესეთ რაღაცას, როდესაც შენი სიამაყე მიმართულია იმისკენ, რომ შენ უფრო თქვათ გაკეთილშობილდე, უფრო კარგი ადამიანი გახდე, მაგრამ როდის ხდება ეს სიამაყე უადგილო და საერთოდ როდის არის ის არაჯანსაღი და ასე ვთქვათ მავნებელი შენთვის და შემდეგ უკვე სხვა ადამიანებისთვისაც, რა თქმა უნდა, ნუ ალბათ უფრო სხვა ადამიანებს ეცემათ ეს თვალში, თუ კი შენი სიამაყე ის რითიც შენ ამაყობის, რაზეც შენ საუბრობ, მიმართულია სხვა ადამიანის კრიტიკაზე, სხვის განსჯაზე, სხვის ლანძღვაზე და შენ ცდილობ, შენი ღირსება, რომლითაც თვითონ ამაყობ ეს თავის, ანუ თავის მოტყუება, ამეტი არაფერი და სხვისი კრიტიკის და სხვისი განსჯის ფონზე გინდა რომ უფრო ამაღლებულად იგრძნო თავი და უფრო ამაღლებულად გამოჩნდე. აი სწორედ ეს მიმაჩნია ისეთ სიამაყედ, რომელიც უყვავს ადამიანს ზოგადად და რომელიც ასე ვთქვათ მოიტანს უდიდეს სიცარიელეს. Rău, gîtrat, ha, mi-i picri, am conia, gîti, ragața, scoreba, și ki, ragața, uaz, ro, si am aișeps nebam, conia, ragața, rogala, gîti, cam o mi-vida, esa, vida de harot, coro, vin, mi-smi mart,
ცუდი იყო ან ჩემი თავისთვის რაღაცა ცუდი გამიკეთა, არა, ეს არ მახსენდება, ანუ მართლა არ მახსენდება, რომ ასე გამისაჯა და გამეკრიტიკე ვინა ვიღაც გამელანცხა და იმის დამდაბლების ფონზე მე გამორჩენილიყავი, უფრო მეტი პირიქით მე მქონდა ესეთი რაღაც ცხოვრებაში, რომ ზედმეტად, აი ზედმეტი თავის დამდაბლებაც სიამაყეა. ანუ უკიდურესობაში როცა გადაგინდა, რომ აი ძალიან დაიმდაბლო თავი, ძალიან კეთილშობილი იყო და მე ვიღაცამ იფიქროს, რომ უი შენ ესე რატო ხარ და რაღაცა და მე იფსნო ეს სიამაყე, რომ ო მე ესეთი არ ვარ, მაგრამ მე შენ ესე გაჩვენება, აი მე რა შემეძლია და შენ არ შემეძლია. ასეთი რაღაცა, აი ძალიან ცუდი გრძნობა ჩემი აზრით, აი რა ვიცი, ძალიან აი სიამაყე მაგალითად, აი თუ თქვა ურთიერთობებზე ალაპარაკი, სადაც აი მამაკაცის და ქალის ან ზოგადად წყვილის ურთიერთობაზე, არა ცუმხარი იქნება ეს, თუ მეგობრები იქნებიან თუ რაღაცა, ამ დროს შეიძლება არ იყოს ისეთი ის თქვათ როგორ გითხრათ, ცუდის მომტანი და რაღაცა, დოზირებულად შეიძლება ცოტა რაღაც თიამაყო, რომ ადამიანმა თქვათ ეს დაინახოს და ბოლოს მაინც ხდება ისე, რომ ბალანსდება ეს. თავი ის არის, რომ თქვენ ეს გჭირდებოდეთ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის განსაკურნებლად, მაგალითად ეს თავის დამდაბლება და რაღაცა ყველაზე ნაკლები რო გვონია თავი და შენ რო ფიქრობ, რომ ეს თურმე აი მე თამდაბალი ვარ, ეს არ არის თამდაბლობა, ზედმეტი თამდაბლობაც სიამაყეა. ანუ თავს რაღაც ისეთ მნიშვნელობას ანიჭებ, რაღაცა გონია შენი თავი ისეთი, რომ ახლა შენამდე ვერ მოვლენ, ძალიან ცუდია. ყველას განუცდია ალბათ, მეც მქონია რაღაც ახტაცებითი ესეთი მომენტები, როდესაც ვცდილობდი, რომ ჩემი თავისთვის ესე დახმარებოდი ჩემ თავს და მხოლოდ ეს იყო ჩემი მიზანი იმ მომენტისთვის, რომ ჩემ თავს დახმარებოდი. ცუდი სიამაყეა ეს, ამპარტავნება და ქედმაღლობა, როდესაც ადამიანის ასე ვთქვათ ყოველი სიტყვა, ყოველი ქმედება, ხუმრობაც კი მიმართულია იმისკენ, რომ ვიღაცა დაამცირდეს. სხვისი დამცირება, სხვისი ასეთი დიდი წყურული რო გაქრო სხვა ადამიანს, სიანე მიაყენო, ანუ მისი ღირსება შელახო, აი მაინც ღირსებასთან მივდივართ ყველანაირად. რაოცნაური ადამიანი ისეთი რაღაცა არის, როგორც შემოული გამოული, მაინც ერთი და იგივე რაღაცა, რაღაცის ირგვლივ ტრიალებს, ის არის პიროვნება. ამიტომ მეც დავფიქრდები ყოველთვის, თუნდაც გაბრაზების დროს, როგორ ვიტყვი, ვინაზე რას ვიტყვი, კარგი იქნება ობიექტურობის არ დაკარგვა და აი ამ სიჯანსაღით შეგრძნება. იდეალურები არ ვართ, არც მე არა ვარ, არ ვიცი ხა იმ ადამიანს რა უინტერესებდა. თუ კი ეს ეხება ქალის და კაცის ურთიერთობას, ხანდახან საჭიროა, მე მომხრე ვარ იმის, რომ იყოს ბალანსირებულად ეს ყველაფერი და უადგილოდ არ იყოს. ხა ვიღაცა რომ მოგწონს და იმასაც მოსწონხარ და შენ დაიწყებ ხა, რომ მოდი ხა რაღაცები გააკეთე და ჩემი გული მოიგე, ცოტა მე არ ვარ მაგალითად იმ როგორ ვიცხრათ ჩემ ცხოვრების ეს ეტაპი დახდება, რეალურია ჩემ ცხოვრების ეს ეტაპი და ეს აზროვნების ეს ვთქვათ მომენტი, რაც ახლა მაქვს და ვცდილობ ყველანაირად რო გავუკო ადამიანებს, არნაირად არ გულისხმობს ვთქვათ ასე გამოხატულებებს, თუმცა სუსტი მომენტები მეც მქონია, როდესაც ვინმე ცდილობს რომ ასე ვთქვათ დაგაკმინოს და გაგაუპასუხოს, მაშინ გერთვება ეს თავდაცვა და ამ დროს ალბათ საპატიოც კი არის, როდესაც ამ დროს ცდილობ რომ საკუთარს რაღაცა საკუთარი თავის ფარი იყო და გამოიყენო ყველა ის შესაძლებლობა, რაც ვთქვათ მოგცემს საშუალებას, რომ დაიცვა შენი თავი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ სიტუაციები და ეს ცხოვრება
ისე არის მოწყობილი, რომ მაინც გამოაჩენს შენ რა ხარ, სხვა ადამიანი რა არის, შენი ქცევა რას გულისხმობს, შენ შეიძლება იმ მომენტში ვერ აცნობიერებდე, მაგრამ როდესაც დადგება ისეთი მომენტი, რომ ჩვენ ყველას გვიდგება ისეთი მომენტი, რომ დავფიქრდებით ჩვენს აქციელებზე, ჩვენს სიტყვებზე და საერთოდ რას მისახურებით და რის ვაკეთებთ რაღაცებს, აუცილებლად გულისხმობაში მაინც მიხვდება ადამიანი, თუ რატომ გააკეთა ეს და რა ამოძრავებს მას. სამწუხარო არის, როდესაც იმდენად დაკარგული ხარ სიტყვაზე, არ ვიცი ეს ცხოვრებისგან გამოწვეულია, ისგან გამოწვეულია, სიამაყე გუშთანთქა და აღარ მოქცა გასაქანი და ხვდები, რომ სადაც არ უნდა წახვიდე, იქნება ეს სამსახური, იქნება ეს სამეგობრო წრე, იქნება ეს, არ ვიცი, სასწავლებელი, არ ვიცი ხა ვის რასთან არ შეხება კონკრეტულად, ეს ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, ნებისმიერი საკითხი, რომელსაც ეხები, ნებისმიერი ადამიანი, ვისთანაც გაქვს კომუნიკაცია, შენ თუ ასე ვთქვა, ცნობიერად ან არაცნობიერად გამუდმებით ნეგატიურ რაღაც მესიჯებს უშვებ, როგორიც არის, თქვათ, ვიღაცის გარეგნობას ეხები, ვიღაცის პიროვნებას ეხები, რომელიც საერთოდ შეიძლება შენთან კავშირშიც კი არ არის და არც კი გინახავს, ან უბრალოდ შურიდან მოკარი თვალი და ახლა ვცდილობ, რომ რატომღაც ის გაიხადო შენი ცხოვრების მთავარ, ასე ვთქვათ, განსახილულ საგნად. ეს არის ალბათ ყველაზე უარყოფითი მხარეები სიამაყეს. ალბათ ეს არის, ბავშვები მოვიდნენ და მე რამდენი დაფა პაუზე, ანუ ამოჭრილი არ არის, უბრალოდ ვაპაუზებ ხოლმე, კიდემ რაღაცა ხმები მოდის, მოკლედ რომ ვთქვათ, თუ კი სიამაყეს გრძნობას განვიხილავთ როგორც ქმედებებს და როგორც ესე ვთქვათ, ჯერ ფიქრებს, უნდა ფიქრები მოდის და შემდეგ ადამიანი ქმედებაზე გადადის, მაშინ თუ კი ეს არის მიმართული იმისკენ, რომ სხვების ასე ვთქვათ, დაგნინება მოხდეს და გაუფასურება და ამის როგორ ვთქვა, კეთებით და ჩადენით კეთესად გრძნობ თავს, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს მეტყველებს იმაზე, რომ შენში არის დიდი სიცარიელი, რომელიც გთხოვს, რომ დაეხმარო და უშველო. ზოგადად ბავშვობიდან რო ვთქვა, ახლა რო გავიხსენო, ალბათ მქონია ერთი ორჯერ ესეთი მომენტი ცხოვრებაში, როდესაც ვიღაცაზე უკეთესად მიგრძნია თავი. მაგრამ სიმართლე რო გითხრათ, ეს არის საშინელი გრძნობა, ძალიან არ მომწონს, ძალიან არ მომწონს. როდესაც მსგავსი ფიქრები მოდის, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ შენ რაღაცა დაკომპლექსებული ხარ და რაღაცა გაწუხებს და რაღაცა შებოჭილი ხარ და მადლობა ღმერთს, რომ როცა ცოტა გავიზარდე. ანუ მრავალფეროვანი ურთიერთობები მქონდა ზოგადად აი ადამიანებთან, არ იყო ეს მაინც და მაინც რაღაც ჩარჩოებში ჩასმული, თუნდაც მეზობელბებოსთან რო გადავდიოდი, იმანაც ძალიან ბევრი რამე მასწავლა. ანუ ხალხთან ურთიერთობა გვასწავლის იმ უბრალოებას, აი ურთიერთობის მნიშვნელობას, სწორედ აი ხალხთან უშუალო კონტაქტის დროს ხვდებით ჩვენ, იმიტომ რომ არ ვიცი, ზოგი ადამიანი წინასწარ განსაზღვრავს რატომღაც დამოკიდებულებას და ეს უკვე მისი მდგომარეობიდან გამომდინარე, ეს უაზრო რაღაცა ქედმაღლობა და ამპარტავნება, როდესაც მიგაჩნია, რომ ვიღაცა შენზე ნაკლებია, მარტო იმიტომ რომ თქვათ, არ ვიცი, შენზე ლამაზი არ არის, შენსავით ლამაზი არ არის, ან არ ვიცი, ცუდად აცვია, რაღაცა ისეთ მუსიკას უსმენს, ან ისეთ ადამიანთან მეგობრობს, რომელიც შენ არ მოგწონს და რაღაცას ისე უსასვრავ და წინასწარ გაქვს მის მიმართ რაღაცა დასკვნები, მხოლოდ იმიტომ, რომ შენი თქვათ აზროვნების არეალი შემოისაზღვრება აი ამით და კრიტერიუმები შეფასების არის ძალიან დაბალი. ანუ დაბალ კრიტერიუმებში ვიგულისხმებ მაგალითად, როდესაც ადამიანს აფასებ მხოლოდ გარეგნობით, ვიზუალით, არ ვიცი, შეიძლება სოციალური სტატუსით, არიან ადამიანები, რომლებიც ზედაპირულად აფასებენ
სხვა ადამიანებს და ფიქრობენ, რომ ვიღაცა ვიღაცას მხოლოდ იმიტომ ჯობია, რომ თქვათ, მასე ლამაზი თვალები აქვს ან რაღაცა. შეფასების კრიტერიუმი როცა არის არაგანსაყი, იქ უკვე სტანდარტიც თქვათ შეფასების არის და შეფასების თქვათ კრიტერიუმები როგორი უნდა იყოს. Ну, вот я вас чем-то сейчас вытхავდი, онда იყოს ალბათ ბუნებრივი, ხო? შეიძლება რომ ლამაზი ვარ სიტყვაზე. ესე მეცახი. მაგრამ ეს სულაც არ არის საკმარისი, ხო? იმისთვის რომ მე შენ პატივს მცემდე. მარტო იმიტომ რომ ლამაზი ვარ. მაგალითად, მაგრამ შეიძლება მე არც ისეთი ლამაზი ვიყო, როგორც შენს თვალებს გაახარებს, მაგრამ შენ ისე მოგეწონოს ის ჩემი ადამიანური საუბარი და ჩემი უბრალო დამოკიდებულება მარტივი ისეთი როგორც აი საფაროში მოხვედი და ისეთი ვთქვათ დაბალანსებული ურთიერთობებში მე ისე ვიცხოვრე ჩემს ბავშვობაც ისეთი იყო რომ რაღაცეებმა მასწავლა ბავშვობიდან რომ თავი არის ეს ადამიანური ხმაური იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად მომახერხე მაინც ჩემი ასის გამოხატო ანუ სიამაყე არ არის კაი რამე როდესაც სიდი რაღაც სკენარი მიმართული და ხა უბრალოდ იმისთვის თუ გინდა რომ ადგილება გამოხატო შენი თავის მიმართ უბრალოდ შეაქო ადამიანი და იამაყო მისით რომ აი მან რაღაცა კარგი გააკეთა და ეს ემსახურება იმას რომ ყველასთვის იყოს სიკეთის მომტანი მაშინ რა თქმა უნდა მისაღებია მაგრამ თუ მე აღმოვაჩენ ჩემ თავში მეგობრის დაკნინებას თუ ვცდილობ. ან მეგობარს ისეთ რაღაცას, ანუ ისე თუ ვეხუმრები, რა იგულზე მოხვდეს, აი ხუმრობაც რო ბოროტული მქონდეს, აი წარმოიდგინეთ, ბოროტება რო არის ნებისმიერ სიტყვაში. აი თუნდაც საკუთარი შვილის მიმართ, თუნდაც და-ძმა ერთმანეთში რაღაც ეს მომენტები, რომ შეიძლება კარგი იყოს. ძალიან ცუდია ეს და ეს არის ის სიამაყე, რომელიც ამახინჯებს ადამიანს და ეს არის ცრუ წარმოდგენა. საკუთარ თავზე, რომელიც არასოდეს არ მოგცემს საშუალებას, რომ რეალისტე, როგორც პიროვნება, განვითარდე როგორც პიროვნება და ის იყო, რაც სინამდვილეში ხარ, რაც სიყვარული გარკვეულ და გამომშღავნო ეს შენი დადებითი მხარეები და უარყოფითი ცნობა, მაგრამ ეს ყველაფერი ბალანსირებული უნდა იყოს და პირველ რიგში უნდა ვეცადოთ, რომ რეალურად შევაფასოთ ჩვენი დამოკიდებულებები, ჩვენი შინაგანი რაღაცა განწყობები, თუ რისთვის ვართ ჩვენ მზად და რატომ ვექცევით, თქვა სხვა ადამიანებს ცუდად. რა არის ეს? რა გვაიცურებს, რომ ასე მოგვიქცეთ? და ასევე სიამაყე და უაზრო სიამაყე არის, როდესაც ზუსტად ვიცი, რომ შეცდომები და უშვი, ზუსტად ვიცი, რომ ადამიანს ცუდად მოიქეცი, მაგრამ შენ ჯიუტად არ აღიარებ ამას და ინარჩუნებ რაღაცა სახეს, რომელიც შენ თვითონაც გეუცხოვება უკვე და ზუსტად გრძნობ, რომ რეალურად მართლა ძალიან არ არის ეს შენი და უბრალოდ იმდენად ამპარტავანი ხარ, რომ არ აღიარებ. და ეს არის, მეც დამმართნია და ალბათ ყველა ადამიანს განუცდია ეს რაღაცა. ალბათ რაღაც ისეთი ახტაცებითი მომენტები თუ გქონია ცხოვრებაში და ეს თუ გაიაზრე, ყველაფერი შეიძლება რომ შეცვალო და ეს მომწონს მე ამ ცხოვრებაში რაღაცების გაცნობიერება და გააზრება შეიძლება, როცა მზადყოფნა გაქვს. ასე რომ ჩემკარგებო, იამაყეთ თუ კი თქვენ შეცდომებს, რომლებიც დაუშვით გამოასწორებთ, თუ კი მაგალითად შეძლებთ, რომ ასე ვთქვათ, ის თქვენი წესშუულება, რომელიც საიდანაც თავს მოგახვიეს გარემოს, რაღაც ატმოსფერომ და ასე შემდეგ, გააცნობიეროთ და შემდეგ სხვანაირად, ასე ვთქვათ, იცვალოს ფერით, გეზლით, იცვალოს თქვენმა წესშუულებებმა. ეს ძალიან კარგია. როდესაც სასიკეთოდ შეგიძლიათ გამოიყენოთ ის, რაც გულში თქვათ ნეგატიურად გამოიყენეთ და არ მოგეწონათ. მთავარი მაინც არის სიმისია, რომელიც განახლავს, რა შენ რაღაც არასოდეს გააკეთე და მორჩი ხა ამ მოაზრო აპარტამენტას და ქედმაღლებას და მიდი და გადადგი სწორი ნაბიჯები და საკუთარ თავთან.
საკუთარ თავთან ნამიჭები. ჩემო კარგო, იმედი მაქვს რომ შევძელი ასე თუ ისე ამ თემაზე საუბარი. ისეთი თემაა, რომ ყველას გვეხება, აბსოლუტურად ყველას. ამიტომ ბალანსი არის ყველაზე მთავარი. ვიამაყოთ იმით, რომ რაღაცა შევძელით, ვიშრომეთ, მოვიპოვეთ, წარმატებას მივაღწიეთ, სხვა ადამიანებს დავეხმარეთ, ამით ვიამაყოთ და ეს არის ბუნებრივი და ჯანსაღი და სხვას გადასული არ უნდა იყოს. როცა არის პირიქით, თუ ვინმეს რაღაცა დაუშავეთ, თუ ვინმეს დავცინეთ, აბუჩა დავიგდეთ, და რაღაცა ისეთი ცუდი გავუკეთეთ და ჩვენი მიზანი იყო რომ მაინც და მაინც არაფერშუაში არ იყოს, თუნდაც შეიძლება რომ საერთოდ არაფერშუაში არ იყოს და ვიღაც გამრელი იყოს სადღაც შემთხვევით, რაღაცა ეს არის ის თქვენი რაღაცა ნეგატივი დაბოღული რაღაცა რო გაქვთ ის რაღაცაზე გაუშვათ და რაღაცა აი ეს ამით ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია და აი ამაზე გავაკეთოთ ასე ვთქვათ კონცენტრირება და შეცვალოთ ეს უბრალოდ. შეიძლება მარტივია, თუ კი შენ თავი გეყვარება ნამდვილად, შენ თავი თუ გეყვარება, მაშინ გაუფრთხილდები შენ თავს და ანუ არ იქნები ისე აი ხა რასაც მინდა იმას ვიზამ და მე რა მოხდა, ესე არა. აი ესე ჩემო კარგებო, არ ვიცი ეს თემა უცარი იყო, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა ადამიანის უშუალოდ შემოვიდა ჩემთან კონტაქტში. მე მახასიათებს ხოლმე როცა ვიღაც დახრთოვანებული ვარ და რაღაც მომწონს ძალიან, ესე შემიძლია რომ ჩემი რაღაცა სიტყვებით და სიყვარულებით შევარდე და რაღაცები უთხრა და ესე ვიცი ხოლმე, დავაპაუზე ისევ და რა ვიცი, მიხარია ხოლმე თუ კი ვინმე ესე მოდის და რაღაცა გულახდელად რაღაცას მიყვება და ძალიან გამიხარდა. ეს ახალია ჩემ ცხოვრებაში, ნელ-ნელა დავიწყე. მოკლედ გისურვებთ ყველას, რომ გულახდელები და ასე ვთქვათ გულგახსნილები ვიყოთ ერთმანეთთან, თუნდაც რამოდენიმე ადამიანთან, ნამდვილ ადამიანთან, რომელსაც მართლა სურს რომ თქვენს მიმართ გამოხატოს რაღაცა სიმპათია და არ ვიცი ემოციები და თუ თქვენს შეძლებთ იგივეს, ძალიან კარგი იქნება. მოკლედ წარმატებულ ურთიერთობებს გისურვებთ. ძალიან კარგი თემაა, შორის თუ დაფიქრდებით, აბატროებით.